საბალდებულო ვაქცინაცია რისკ ჯგუფებისთვის, COVID პასპორტი და ფასიანი მკურნალობა აუსრელი ინფიცირებულებისთვის. საქართველოს პრეზიდენტს მიაჩნია, რომ რეგულაციების შემოღება COVID სიტუაციის დასტაბილურებისთვის აუცილებელია. Საკითხს არაერთგვაროვანი შეფასება მოჰყვა გურჯაანში. ჩვენი გამოკითხვა. Პასპორტებზე ჯერ ხალხი ვერ აიღებს ამ პასპორტებს, მაგრამ აცრით უნდა ავიცრათ ყველანი. აი რისკ ჯგუფებისთვის სავალდებულო და იყოს თქვენი. Მე მგონი კი სავალდებულო, იმიტომ რომ აცრა მაინც რაღაცას შველის. Რა შეიძლება მკურნალობას, აი ვინც აცრილი არ იქნება თქვენი აზრით, ფასიანი უნდა იყოს მათთვის. Არა. იმიტომ რომ ხალხ საშუალება არ აქვს, ძალიან ეკონომიურად ძალიან გაჭირვებულია ხალხი და არა. Ყველა სხვა არ უნდა ისაც რა ზოგს სხვა ისეთი რამე აწუხებს, რომ ეშინია. Ай, мне фикро пара. А ну регуляციების დაწესებას არ მიესალმება. Ара. Ара ვარ მომხრე. Имитом, რომ რა დააშავეს იმათ, ვისაც აცრა არ უნდა. Арიან კატეგორია, რომ ეშინიათ აცრისა. Ай, რატო უნდა იყოს მაგალითად, რო თქვეს, რომ რაღაც შეზღუდვები იქნებაო, ვისაც არ ექნება COVID პასპორტიო. Мне მაგალითად მეშინია, მაგრამ საერთოდ მინდა რომ ავიცრა ცოტა გადამიაროს. ვინც რისკ ჯგუფია უნდა აიცრას თუ არა დაცავს? უნდა აიცრას, იმიტომ რომ ისეთი ცუდი ვირუსია ახლა ორი ვირუსის ერთმანეთთან დაჯახებაზე რომ აუცილებელია მართლა აიცრან რა. აუცილებლებისთვის თქვენი აზრით ფასიანი უნდა იყოს მკურნალობა? Არა, ეგ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა. Რატო უნდა იყოს აუცილებლებისთვის? ის მოკვდეს ის აუცილებელი, ეს არ შეიძლება. Ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა ეგ, რო თქვა პრეზიდენტმა. Აცრა აუცილებელია. მინდა რომ ჩემი ხალხი კარგად იყოს, ჯამრთელად იყოს და სიგვდილიანობა ღმერთმა გვაშოროს. Ანუ COVID პასპორტის მომხრე ხართ რომ? ვარ. აი, თქვენი აზრით რისკ ჯგუფებისთვისაც რა სავალდებულო უნდა იყოს? უნდა იყოს. რაც შეეხება აუცილებლებისთვის ფასიან მკურნალობას, თქვენი აზრით ფასიანი უნდა იყოს? აი, ფასიანი ახლანდელ დროში ბევრი გაჭირვებული ადამიანია. მე ასე ვიცი, რომ ვისაც COVID პასპორტი ექნება, იმასთვის ხელსაყრელი იქნება სხვა მის უნდა. მე პირადად ორჯერ ვარ აცრილი და COVID პასპორტი გამაჩინე მაქვს და ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელი იყოს ყველასათვის რა. არა და ძალიან მატულობს ეპიდემია, ხალხი რა დღეში არის, ბევრი სავალო მდგომარეთა მთავრდება, ბევრი შემთხვევა არის, რომ ძივიანად ყოფები არიან და უჭირთ რა. ასე რომ საჭირო არის აცრები და COVID პასპორტის ქონა. რისკ ჯგუფებისათვის თქვენი აზრით სავალდებულო უნდა იყოს თუ არა აცრა? აუცილებლად სავალდებულო უნდა იყოს ასეთი ჯგუფებისათვის, რომლებიც რისკ ჯგუფებისათვის რა, კი აუცილებლად. აუცილებლებისთვის ფასიანი უნდა იყოს მკურნალობა თუ არა? უფასო უნდა იყოს კონდა. მე მაგალითად აცრილი ვარ, ორჯერ ვარ აცრილი და თან მოხდილიცა მაქვს COVID-ი და მაინც ავიცერი. აუცილებელი, აბაი ეს ხანაირად ვერ დავამართე. ანუ რეგულაციების დაწესების მომხრე ხარ? აუცილებელი, კი. კი, მოგონდა ძალიან მკაცრი არა?